Monti sare, mare. Ჯორჯი არის ყველა მარტივი ტონალობა ხიტარისთვის დო მაჟორი ან ბისი პარალელური მინორი ლა მინორი ან სოლ მაჟორი ბისი პარალელური მინორი ლა მინორი ანუ ყველაფერი თითქმის ერთ ტონალობაში შეიძლება ეს გაკაჩული ლა მაჟორში და სოლ მაჟორში სოლ დიეზ მაჟორში და უფრო თუნდა ყველა დაუფასებელი ვაჟკაცობა არ არის იყოს მადლობა სამშვის ესე იგი დო მაჟორი მეხუთე მესამე ერთად მეექვსე მესამე ეგრევე უნდა შევარდე აი ამ შვილზე რა ახლა აშვიდი ანუ იგივე დო მაჟორზე და კორდი ფა მაჟორი Se da corde fa, se da corde mi si fa.